მშვიდობის და მოგესალმებით. ეს გახლავთ ამბები დღისით. მოკლედ გაგაცნობთ იმ მთავარ თემებს, რომლებზეც ვცლად ძალიან მალე ვისაუბრებთ. საქართველოში კორონავირუსის ახალი შემთხვევების რიცხვმა 5000-ს გადააჭარბა. ევროპის ქვეყნები ვაქცინაციისთვის საკუთარ სტრატეგიებს ამუშავებენ. უმინეთში საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადებიან. საქართველო 21 წლამდე ფეხბურთელთა ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებს. 5068 ეს კორონავირუსის იმ ახალი შემთხვევების რაოდენობა, რომელიც ბოლო 24 საათში საქართველოში დადასტურდა. 26 თებერვლიდან დღემდე ქვეყნისთვის ეს რეკორდულად მაღალი დღიური მაჩვენებელია. 1959 ახალი შემთხვევა, ანუ უმეტესობა თბილისში გამოვლინდა. 980 ახალი შემთხვევით მეორე ადგილზე იმერეთია. 483 ახალი ინფიცირებულით კი მესამე ადგილზე აჭარა. ბოლო მონაცემებით 2326 COVID ინფიცირებული გამოჯანმრთელდა, ხოლო 38 გარდაიცვალა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური кейსი არის 24349. მათ შორის 6661 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოებში, რომელთაგან თბილისის კლინიკებში განანაწილებულია 2925 პაციენტი, აჭარის რეგიონში 1025, ხოლო იმერეთში 1267. ამ ეტაპზე მძიმე პაციენტი, მათგან არის 1070 პირი, მათ შორის თბილისში 491, აჭარის რეგიონში 155, ხოლო იმერეთში 247. მძიმე პაციენტებიდან ხელოვნური მართვითი სუნთქვის აპარატზე იმყოფება 466 პირი. ევროპის ქვეყნები კი ვაქცინაციისთვის ემზადებიან და საკუთარ სტრატეგიებს ადგენენ. საფრანგეთში, სადაც სამფაზიანი სქემა შეიმუშავეს, პირველ რიგში მოხუცთა თავშესაფრების მკვიდრებს და მაღალ რისკ ჯგუფში შემავალ მომვლელებს აცრიან. მსგავსი სტრატეგია დაგეგმეს პორტუგალიაშიც, თუმცა გაერო მოსახლეობასა და ქვეყნებს აფრთხილებს, რომ ვაქცინა კორონავირუსისგან მიყენებულ ზარალს ვერ აღმოფხვრის. ევროპა ვაქცინაციისთვის ემზადება. ისინი მარეგულირებელი ორგანოების ნებართვას ელოდებიან. დიდ ბრიტანეთში უკვე დაამტკიცეს ვაქცინა. თავიანთ სტრატეგიას ამუშავებენ ევროპის სხვა ქვეყნებიც. საფრანგეთში ვაქცინის პირველი მილიონი დოზით მოხდა თავშესაფარში მცხოვრებთა და მაღალი რისკის ჯგუფში მყოფი მომვლელების ვაქცინაციას აპირებენ. პირველი ფაზა იანვარში დაიწყება. Au fur et à mesure des livraisons, nous élargissons. როდესაც დამატებით დოზებს მივიღებთ, ჩვენ ვაქცინას მივაწვდით უკვე 14 მილიონ ადამიანს, რომლებიც რისკჯგუფებს მიეკუთვნებიან. იქნება ეს ასაკოვანი თუ ქრონიკული დაავადების მქონე პირები და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები. ეს არის ჩვენი სტრატეგიის მეორე ფაზა, რომელიც თებერვალში უნდა დაიწყოს და გაზაფხულამდე გაგრძელდება. და ბოლოს, როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, გაზაფხულიდან თანმიმდევრულად მთელი მოსახლეობისთვის გახდება ხელმისაწვდომი ვაქცინა. ეს უკვე მესამე ფაზა იქნება. პორტუგალიაშიც მსგავს სტრატეგიას მიყვებიან. პირველ რიგში რისკჯგუფში მყოფი 400,000 მოქალაქე აიცრება. ლისაბონში გეგმავენ, რომ იანვრიდან აპრილამდე 1 მილიონ ადამიანს ჩაუტარებენ ვაქცინაციას. გეგმას 4 ფუნდამენტური პრინციპი გააჩნია. პირველი არის ის, რომ ის უნივერსალურია ყველასთვის. მეორე, რომ ვაქცინა ნებაყოფლობითია. მესამე, რაც ყველაზე მთავარია, ვაქცინა უფასო იქნება. ბოლოს კი ის მთელ მოსახლეობაზე განაწილდება ტექნიკურად და მეცნიერულად განსაზღვრული პრიორიტეტების მიხედვით. ოპტიმიზმის მიუხედავად, გაერო მწირი რესურსების მქონე ღარიბ ქვეყნებს აფრთხილებს, რომ ისინი კვლავ კორონავირუსის საფრთხის ქვეშ არიან. ვაქცინები შესაძლოა უახლოესი კვირებისა და თვეების განმავლობაში გახდეს ხელმისაწვდომი. მაგრამ თავს ნუ მოვიტყუებთ. ვაქცინას არ შეუძლია იმ ზარალის აღმოფხვრა, რომლის მოგვარებასაც წლები დასჭირდება. ანტონიო გუტერეში ითხოვს, რომ ვაქცინა აღიქვან, როგორც გლობალური საზოგადოებრივი სიკეთე და იგი მთელი მსოფლიოსთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ვან იმ მოითხოვა, რომ ვაქცინა განვითარებადი ქვეყნებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს. გაეროს გენერალური ასამბლეის სპეციალურ სხდომაზე ვიდეო გამოსვლისას მან აღნიშნა, რომ ჩინეთის მიერ წარმოებული ვაქცინები გაჭირვებულ ქვეყნებს გადაეცემა. ახალი კორონავირუსის ფონზე მსოფლიოში უსაფრთხო თავშესაფარი აღარ არსებობს. იმისათვის, რომ პანდემია დაამარცხოთ, ყველა ქვეყნის ძალისხმევაა საჭირო. დიდი სახელმწიფოები ამ პროცესის სათავეში უნდა ჩადგნენ და საერთაშორისო მასშტაბით პრიორიტეტული გახადოს საზოგადოების ჯანმრთელობა და უსაფრთხოება, გაუმჯობესონ საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და უსაფრთხოების მართვის სისტემები და საგაგებო სიტუაციებზე რეაგირების პროცესი.
ჩვენ უნდა გავზარდოთ ინვესტიციები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში, რათა მათ შეძლო მთავარი როლის შესრულება პანდემიისას. საპარლამენტო არჩევნების საბოლოო შედეგები ცესკოს მიერ უკვე დამტკიცებულია. კანონმდებლობის მიხედვით შემაჯამებელი ოქმების ოფიციალურად გამოქვეყნების შემდეგ არა უგვიანეს 10 დღის ვადაში მე-10 მოწვევის პარლამენტის სხდომა უნდა გაიმართოს. მას პრეზიდენტი დანიშნავს. შემაჯამებელი ოქმი 17 საარჩევნო ოლქის შედეგებს მოიცავს, საიდანაც 8 დედაქალაქშია 9 რეგიონებში. საპარლამენტო არჩევნების საბოლოო შედეგების შეჯამებისას ხდომა რამდენიმე ოპოზიციურმა პარტიამ პროტესტის ნიშნად დატოვა. ეს პარტიებია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო და პატრიოტთა ალიანსი. რუმინეთის საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადება, რომელიც შემდეგ კვირას გაიმართება. სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები შიშობენ, რომ ამომრჩეველთა აქტივობა არც ისე მაღალი იქნება, ვინაიდან ქვეყანაში პანდემია მძვინვარებს და კორონავირუსით გამოწვეული გართულებებით ასეულობით რუმინელი იღუპება. დეტალები ნახოთ სიუჟეტში. მომავალ კვირას რუმინელები საპარლამენტო არჩევნებში მიიღებენ მონაწილეობას. ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია მემარჯვენე ლიბერალური პარტიისათვის, რომელიც ხელისუფლების სათავეში 2019 წლის ნოემბერში მოვიდა. ამ ერთი წლის განმავლობაში მათი მთავარი საზრუნავი პანდემიისა და მისგან გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის წინააღმდეგ ბრძოლა იყო. ჩვენ გსურს დავასრულოთ 1.3 მილიარდი ევროს ღირებულების საინვესტიციო პროგრამა, რომელიც 2020 წელს დავიწყეთ. ჩვენ ასევე ვაპირებთ 2021-2027 წლებისათვის შევიმუშავოთ ახალი პროგრამა, რომლის შედეგადაც დამატებით 4.6 მილიარდი ევროს ინვესტიციები განხორციელდება რუმინეთის ჯანდაცვის სფეროში. გარდა ამისა, გსურს ჯანდაცვის მიმართულებით გამოყოფილი ბიუჯეტის ხარჯები 2024 წლისათვის გაიზარდოს 6%-ამდე. ლიბერალების მთავარი მოწინააღმდეგეები ამარჩევნებში სოციალ-დემოკრატები არიან, რომლებმაც ხალხის მხარდაჭერა საზოგადოებისათვის ნაცნობი სახეების წყალობით მიიღეს. მათ შორის არის პროფესორი ალექსანდრე რაფილა, რუმინეთის წარმომადგენელი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საბჭოში. მსოფლიოში მიღებული ფაქტია, რომ ჯანდაცვის ხარჯები უფრო მაღალი ტემპებით იზრდება, ვიდრე მთლიანი შიდა პროდუქტისა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ხარჯები იყოს პრიორიტეტული და ჯანდაცვის სისტემა განვითარდეს თემთა ცენტრების მეშვეობით. განსაკუთრებით ეს სოფლებში იქნება მნიშვნელოვანი. ასევე საჭიროა პატარა ქალაქებში ამბულატორიული სამედიცინო მომსახურების განყოფილების რაოდენობის გაზრდა. ეს კი დააკმაყოფილებს მოსახლეობის იმოთხოვნებს, რომლებიც ჯანდაცვის სფეროს მიმართავთ. ცენტრისტული რუმინეთის გადარჩენის კავშირის მიერ შექმნილი კოალიცია კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოთამაშე იქნება ამ არჩევნებში. მისი მთავარი მიზანი სახელმწიფო საავადმყოფოების გაუმჯობესება იქნება. რუმინეთს არასდროს ჰქონია ადამიანური რესურსების მართვის სტრატეგია სახელმწიფო ჯანდაცვის სისტემაში. პირველ რიგში ჩვენ საუბრობთ სისტემაში არსებულ კორუფციაზე, ნეპოტიზმზე და იმაზე, რომ რუმინეთში განათლება მიღებული სპეციალისტების უმრავლესობას სურს დატოვოს ქვეყანა. ამის მიზეზი ან საავადმყოფოებში არსებული კორუფციის მაღალი დონეა, ან ნაცნობების გარეშე სამსახურის შოვნის სირთულე. ეს არის ის საკითხები, რომელთა სიღრმისეულად შესვლაც აუცილებელია დღეს. წელს ეს უკვე მეორე არჩევნებია რუმინეთის მოსახლეობისათვის. სექტემბერში ეროვნულმა ლიბერალურმა პარტიამ მცირედ ითაჯობა სოციალ-დემოკრატიულ პარტიას ადგილობრივ არჩევნებში. პოლიტიკოსების მთავარი საფიქრალი ახლა ამომრჩეველთა აქტივობა იქნება, რადგან ქვეყანაში პანდემია მძვინვარებს და ყოველდღიურად ასეულობით რუმინელი იღუპება კორონავირუსისგან გამოწვეული გართულებებით. უკანასკნელი გამოკითხვები აჩვენებს, რომ მოსახლეობის 55% სურდა არჩევნების შექმნილი ვითარების გამო გადადებულიყო. იემენში მომავალი წელი მძიმე იქნება. გაეროს ინფორმაციით, ისედაც ღარიბი ქვეყნის მოსახლეობა მასობრივი შიმშილის წინაშე დადგება. ორგანიზაცია განსაკუთრებულ შეშფოთებას ქალებისა და ბავშვების მიმართ გამოხატავს, რომლებიც ყოველდღიურ მძიმე საქმიანობაში არიან ჩართული. ურთულესი კრიზისის ფონზე საერთაშორისო ორგანიზაციები არ გამორიცხავენ, რომ მათი შრომა კიდევ უფრო დამძიმდება. იემენში ითვლება, რომ ქალი კაცის საკუთრებაა და ამიტომ მისი კეთილდღეობისთვის ყველანაირი შრომა უნდა გაწიოს. იემენის 30 მილიონიანი მოსახლეობის ნახევარზე მეტს 2021 წლის გაზაფხულიდან მძიმე პერიოდი ელოდება. გაეროს ბავშვთა ფონდის მსოფლიო კვების პროგრამის და სურსათისა და სოფლის მეურნეობის საერთაშორისო ორგანიზაციის განცხადებებში ნათქვამია, რომ ამ ქვეყანაში შიმშილობა მკვეთრად გაიზრდება. ეკონომიკურ კრიზისს თან ერთვის არაბულ სახელმწიფოთა სამხედრო დაპირისპირებას. არაბული სამყაროს ყველაზე ღარიბ ხალხში კონფლიქტი მაშინ დაიწყო, როდესაც 2014 წელს ირანის მიერ მხარდაჭერილმა შიიტმა მიამბოხეებმა აიღეს დედაქალაქის სანადა, საერთაშორისო და აღიარებულ მთავრობას გაქცევა აიძულეს.
ამ კონფლიქტს 100,000-მდე იემენელი ემსხვერპლა, ძირითადად კაცები. ამიტომ ობლად დარჩენილი შვილების გამოყვება ახლა ქალებს ძიმე შრომის ფასად უწევთ. შიმშილობთ. ხანახან დღე ისე გადის არაფერს ჭამთ. დიახ, ქალებს ვამუშავებთ, კაცები საკმარისად აღარ დავრჩით ამ დასახლებაში. მიჩვეულები არიან შრომას. ამით არაფერი შავდება. ქანების მძიმე შრომის გარდა იემენში აქტუალური გახდა ბავშვთა ყოფაც. გაიროს ინფორმაციით არაბული ქვეყნები ვეღარ ეხმარებიან მეზობელ იემენს, ამიტომ გასული თვიდან ამ ქვეყანაში ჰუმანიტარული დახმარების მცირია. გაიროს აგენტოები ცდილობენ ბავშვებს უმკურნალონ, გამოკვებონ, თუმცა საველე ჰოსპიტლები და ბანაკები საკმარისი არ არის. ყოველდღიურად ასობით ადამიანი მოდის, რომელთა ცხოვრების და ჯანმრთელობის პირობები არცერთ კრიტერიუმს არ აკმაყოფილებს. ეს ყველაფერი ტრაგიკულია. ბომმა კორონავირუსის პანდემიამ და ეკონომიკურმა კრიზისმა ხალხის მდგომარეობა უფრო დაამძიმა. ჩვენ რაც შეგვიძლია ყველაფერს ვაკეთებთ. გასულ თვეში გაეროს ჰუმანიტარული დეპარტამენტის ხელმძღვანელმა მარკ ლოუკოკმა გაეროს უსაფრთხოების საბჭოს განუცხადა, რომ იემენისათვის გაეროს ჰუმანიტარულმა დახმარებამ 3.4 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. სულ კი 2020 წლის განმავლობაში ამ ქვეყანამ 1.5 მილიარდი დოლარი მიიღო. 2019 წელს კი გაერო იემენს 3 მილიარდი დოლარით დაეხმარა. ეს დახმარება საკმარისი არ არის. ქალები ისევ მძიმე შრომას გააგრძელებენ. ბავშვების ბედი კი ახლა ჰუმანიტარულ დახმარებებზეა დამოკიდებული. არ გადართოთ, ჩვენ ძალიან მალე სოციალურ ქსელის სიახლეებით და სხვა საინტერესო ამბებით დაკიბრუნდებით. ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კინოსტუდიის Warner Brothers-ის გადაწყვეტილებით 2021 წლის ფილმების ნახვა შესაძლებელი იქნება ონლაინ სტრიმინგ სერვისზე. ამ თემის შესახებ უფრო მეც მოგვიყვება ანეტ მიქელაძე რუბრიკაში კუბი. პანდემიის პირობები შემოქმედებით გადაწყვეტილებებს ითხოვს, განაცხადა Warner Brothers-ის ხელმძღვანელმა და მისი გადაწყვეტილებით 2021 წლისთვის დაგეგმილი ფილმების პრემიერა არამხოლოდ კინოთეატრში, არამედ ონლაინ სტრიმინგ სერვისზე HBO Max-ზე შედგება. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც Warner Brothers-მა მიიღო. მოგეხსენებათ, პანდემიის გამო ძალიან ბევრი კინოთეატრი არამხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში არის დახურული. თითქმის 2020 წლის განმავლობაში არცერთი კინოთეატრი არ გახსნილა. და როგორც Warner Brothers-ში ვარაუდობენ, სავარაუდოდ 2021 წელსაც არ გაიხსნება. სწორედ ამიტომ ფილმის პრემიერა შედგება არამხოლოდ კინოთეატრში თავად, არამედ ონლაინ სტრიმინგ სერვისზე ერთი და იგივე დღეს. შესაბამისად, ის, ვისაც HBO Max-ის სერვისი აქვს გამოწერილი, შეძლებს, რომ პირდაპირ იხილოს პრემიერა. რაც შეეხება იმ ფილმებს, რომელიც არის დაგეგმილი 2021 წელს, ზოგიერთი მათგანი უნდა გამოსულიყო 2020 წელს, თუმცა რადგან კინოთეატრები იყო დახურული, გადაიტანეს 2021 წლისთვის. ერთ-ერთი მათგანი არის ლეგენდარული ფილმის მატრიცას გაგრძელება, მატრიცა 4. ამასთან დაკავშირებით ბევრი არაფერი არ არის ცნობილი და ასე ვთქვათ, ბევრმა ადამიანმა არ იცის, ვინ მიიღებს მასში მონაწილეობას და როგორ იქნება ახალი მატრიცას შინაარსი. ასევე თამაშის Mortal Kombat-ის ეკრანიზაცია, მულტფილმის Tom's the Jerry-ის ეკრანიზაცია, ასევე როგორც ფილმი და ერთ-ერთი ნოველაზე დაფუძნებული, ფრანკ ჰერბერტის ნოველაზე დაფუძნებული ფილმი დიუნა, რომლის პრემიერაც 2021 წელს შედგება. პირველი ფილმი, რომელიც სტრიმინგ სერვისზე გამოვა კინოთეატრებთან ერთად ერთი და იგივე დღეს, იქნება ქალის საოცრებას გაგრძელება, რომელიც პრემიერა უნდა შემდგარიყო 2020 წელს და ეს დეკემბრის შუა რიცხვებში მოხდება. დიდი მადლობა, ეს იყო ანეტ მიქელაძე და რუბრიკა კუბი და რაც შეეხება ქართულ კინოსიახლეებს, თბილისის საერთაშორისო 21 კინოფესტივალი წელს ონლაინ რეჟიმში სამ ნაწილად იმართება. უკვე გამოვლინდა ფესტივალის პირველი საერთაშორისო ნაწილის გამარჯვებული, ეგრეთ წოდებული ფიჩინგის ფორუმის პირველი ადგილის მფლობელი ქეთი მაჭავარიანისა და ნატო სიხარულიძის პროექტი ია გახდა. ფესტივალის ორი დასკვნითი ნაწილი, მასტერკლასები და კინოჩვენებები 20 დეკემბრამდე ონლაინ ფორმატში გაგრძელდება. როგორც წესი, დეკემბრის პირველ კვირებში კინოთეატრი ამირანი მაყურებლებითაა სავსე. მაგრამ წელს განსხვავებული სურათია. თბილისის 21 საერთაშორისო კინოფესტივალი პანდემიის გამო ონლაინ რეჟიმში იმართება. შეზღუდვების მიუხედავად, რეჟისორი ქეთი მაჭავარიანი ფესტივალის ფარგლებში საერთაშორისო ფორუმზე მაინც მონაწილეობს. ეგრეთ წოდებულ ფიჩინგ ფორუმზე მან დისტანციურად წარადგინა პროექტი ია, რომელიც 3 დეკემბერს გამარჯვებულად დასახელდა. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალზე ძალიან სასიამოვნო და საინტერესო იყო იმ თვალსაზრისით, ინდივიდუალურად მუშაობდნენ ტუტორები თითოეულ მონაწილესთან, 9:30-იანი შეხვედრები ჰქონდა ონლაინ და
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი ძალიან კარგად იცნობდნენ პროექტებს. გამარჯვებული პროექტი ქართველ ემიგრანტ ქალებზეა. მიუხედავად გამარჯვებისა, რეჟისორისთვის ონლაინ შეხვედრები უჩვეულო გამოდგა. პირო თვალის კონტაქტს აქვს ყველას დიდი მნიშვნელობა რა. ზუმის პატარა ფანჯრებში ადამიანებთან ურთიერთობის დამყარება ძალიან რთულია. თან როდესაც ერთი გუნდის წევრები, თქვა პროდიუსერი და მე სხვადასხვა სახლებში ვარ და ისე ვერთვებით, მაგრამ ეს რაღაცნაირად გამოსავალია. ფორუმი კინოფესტივალის მხოლოდ ერთი ნაწილია. ასევე ფესტივალზე ცნობილი რეჟისორების საზოგადოება სხვადასხვა თემაზე თავიანთ გამოცდილებას გაუზიარებენ. და მასტერკლასებს ჩაუტარებ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი რეჟისორი ვერ იღებს ფილმს შექმნილი ვითარების გამო, მაგრამ მათ აქვთ პროექტები. ჩვენ მივეცით საშუალება ქართველ რეჟისორებს, რომ თავი დაემკვიდრონ საერთაშორისო ბაზარზე და აი ეს მრავალფეროვანი ვორკშოპები თუ დისკუსიები თუ კონსულტაციები ერთგვარი გზამკვლევია, რომ მათ კარიერული, ასე ვთქვა, წინსვლა ჰქონდეთ. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი ზოგადად იყო ყოველთვის ესეთი საერთაშორისო ფორუმი, სადაც კინემატოგრაფისტები იყრიდნენ თავს არა მარტო საქართველოდან, არამედ უამრავი მოწვეული სტუმარი ჩამოდიოდა მონაწილე ფესტივალის და იყო ერთგვარი ადგილი აზრთა გაცვლა გამოცვლის ურთიერთობის. აი ეს ხიბლი სამწუხაროდ დაკარგა ფესტივალმა წელს. ჩვენ ამის ნაწილობრივ კომპენსაციას ვაკეთებთ ონლაინ რეჟიმის საშუალებით, მოგეხსენებათ რომ შეიქმნა სპეციალური პლატფორმა. ფესტივალის მესამე ნაწილიც კინოჩვენება ონლაინ რეჟიმში გაიმართება. აყურებელს 20 სრულმეტრაჟიანი ფილმის ნახვა ონლაინ პლატფორმაზე. სახელწოდებით ფესტივალსკოუპ უფასო შეეძლო. ფესტივალი ტარდება. ყველა კინო მოყვარულს ვიწვევთ ეკრანებთან, საკუთარ მონიტორებთან თუ ლეპტოპებთან. თორნიკე კოპლატაძე, ევრონიუს ჯორჯია. გერმანიაში იზრდება მოთხოვნები და მოწოდებები სკოლებში სწავლების ჰიბრიდული მეთოდის შესახებ, რომელიც ონლაინ და პერსონალური მეცადინეობის მონაცვლეობით ჩატარებას გულისხმობს. თუმცა უახლესი კვლევების თანახმად აღმოჩნდა, რომ გერმანიის უამრავ სკოლაში საკლასო ოთახები არ არის სათანადოდ აღჭურვილი უსადენო ინტერნეტითა და ტექნოლოგიებით. ოტო ნაგელის სკოლაში მე-9 კლასისთვის ახლა პირველი სემესტრია. როგორც გაკვეთილების უმრავლესობა მათემატიკის გაკვეთილიც ლეპტოპების მეშვეობით ტარდება. ეს სკოლა უკვე 10 წელია ციფრულ სწავლებაზეა გადასული. ყველა მოსავლეს მაკბუკი აქვს და თელ სკოლაში უსადენო ინტერნეტია ჩართული. შესაბამისად, როდესაც პანდემია დაიწყო, მოსავლეებს არ გაჭირვებიათ სიტუაციასთან მორგება. მათემატიკის მასწავლებლის ტრისტან დორის განცხადებით, სკოლა კარგად არის მომზადებული დისტანციური სწავლებისთვის. ჩვენ აქამდე უკვე ვცადეთ ჰიბრიდულ სწავლებაზე გადასვლა. შევიძინეთ და დავამონტაჟეთ ჩიდა კამერები და მიკროფონები. ამ გზით ასე თუ ისე ნორმალურად შეგვიძლია გაკვეთილის ჩატარება მათთვის, ვინც დისტანციურ სწავლაზეა გადასული. ასე მოსწავლეებს შეუძლიათ უპრობლემოდ ჩაერთონ გაკვეთილის პროცესში და დასვან კითხვები. ამ სკოლაში ციფრულ სწავლებაზე გადასვლა გერმანიისთვის უჩვეულოა. ეს სკოლა გამონაკლისია. According to a survey carried out on განათლების ასოციაციის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით, გერმანიის სკოლების მხოლოდ 42%-ია მზად ჰიბრიდული გაკვეთილების ჩასატარებლად. უახლესმა კვლევამ აჩვენა, რომ სკოლების მხოლოდ 1/4-ია სრულად აღჭურული უსადენო ინტერნეტით. თუმცა მხოლოდ ფულის პრობლემა არ არის. 2019 წელს გერმანიის მთავრობამ 5 მილიარდი ევრო დაამტკიცა, რომ სკოლები სრულად აღჭურვილიყო ციფრული ტექნოლოგიებით. ვერ ხვდები თუ რატომ სჭირდება ამდენი დრო ფულის გამოყენებას. დრო აღარ ითმეს. ახლა რომ დავაჩქაროთ პროცესი, ვფიქრობ წელიწადნახევარი დასჭირდება ყველა სკოლას, რომ გადაუნაწილონ თანხა. თუმცა საეჭოა რამდენად მალე მიიღებენ თანხას. ამავდროულად 40,000 სკოლის მოსწავლე უკვე каранტინში იმყოფება. 2023 წელს საქართველო 21 წლამდელ ფეხბურთელთა ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებს. რეკლამის შემდეგ სპორტის სიახლეებით უკვე ჩემი კოლეგა გიორგი სანაძე შემოგიერთდება.
მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემაში სპორტული სიახლეების დროა. გუშინ გაიმართა ევროპის ლიგის მატჩები, ჯგუფური ეტაპის მატჩები და ძალიან ბევრი საინტერესო შეხვედრა გამოდგა. მათ შორის ერთ-ერთი საინტერესო იყო არსენალის დაპირისპირება, რომელიც შეხვდა რაპიდს და დაამარცხა ანგარიშს 4-1. გამორჩეული ამ შეხვედრაში ის იყო, რომ დიდხნიანი პაუზის შემდეგ ინგლისს დაუბრუნდნენ გულშემატკივრები არსენალის სტადიონზე და დაახლოებით 2000-მდე გულშემატკივარი შეიკრიბა, რომელმაც მხარი დაუჭირა ლონდონურ კლუბს და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ყოველ ძალიან ენატრება გულშემატკივრებთან ერთად ფეხბურთის ნახვა, შესაბამისად გაამართლა არსენალის თამაშმაც, გუნდი ბრწყინვალე ფორმაშია ევროპის ლიგაზე, პირველ გოლზეა ჯგუფში და რა თქმა უნდა განაღდებული აქვს პლეიოფის საგზური. ასევე ითამაშეს ქართველმა ლეგიონერებმაც ევროპის ლიგაზე, მათ შორის ლუკა ლოჩოშვილის შეხვედრა გაიმართა და გუნდმა დაამარცხა ვოლფსბურგმა მოსკოვის ცსკა ანგარიშით 1-0 და ჩატოვა ჯგუფში. ერთი ქულა საკმარისი იქნება ვოლფსბურგისთვის შემდეგ ეტაპზე გასასვლელად, პლეიოფში გასასვლელად. გუნდი დაუპირისპირდება ფეინორდს და თუ ფრედ მორჩება შეხვედრან გაიმარჯვებს ვოლფსბურგი, ლუკა ლოჩოშვილი უკვე ითამაშებს პლეიოფში, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგი და დიდი წარმატება იქნება მისთვის. ასევე გაიმართა ლეხ პოზნანის შეხვედრაც, რომელიც დაუპირისპირდა ბენფიკას და დამარცხდა ანგარიშით 0-4. სამწუხაროდ ამ შეხვედრაში ტრავმა მიიღო საქართველოს ნაკრების ფორვარდმა ნიკა კაჭარავამ და რა თქმა უნდა იმედია, რომ იგი მალე დაუბრუნდება მინდორს. საკმაოდ მძიმე ტრავმა ჩანდა და უსურვებთ მას მალე გამოჯამრთელებას, რა თქმა უნდა. საინტერესო ამბებია კალათბურთშიც. ევროლიგის მე-12 ტური გაიმართა, სადაც მოსკოვის ცსკა დაუპირისპირდა ოლიმპიაკოს. რა თქმა უნდა, ყოველთვის დიდია ამ შეხვედრის მიმართ ინტერესი. გამორჩეული დაპირისპირებებია ხოლმე ცსკასა და ოლიმპიაკოს შორის. ფავორიტად მაინც ცსკა ითვლება, რადგანაც გაცილებით უკეთეს ფორმაშია და გაამართლა კიდევაც თორნიკე შენგელიას გუნდმა გულშემატკივრების იმედები და დაამარცხა მეტოქე ანგარიშით 80-61 ძალიან დამაჯერებლად. გუნდს კვლავ ლიდერა მაიკ ჯეიმსმა, რომელიც MVP-ობის ერთ-ერთი მთავარი კანდიდატია, 16 ქულა, 7 მოხსნა და 7 შედეგიანი გადაცემა, ასევე 4 ჩაჭრა ამერიკელი ლეგიონერის ანგარიშზე. რაც შეეხება საქართველოს ნაკრების კაპიტანს თორნიკე შენგელიას, ისიც გამორჩეული იყო, ჯეიმსის შემდეგ ყველაზე შედეგიანი სწორედ ის იყო 10 ქულით და ცსკა არის ევროლიგაში პირველ ადგილზე სატურნირო ციკლში, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი წარმატებაა და გუნდი შეეცდება, რომ ეს პოზიცია შეინარჩუნოს. აღსანიშნავია, რომ ორი თამაშის ნაკლები აქვს ჩატარებული ბარსელონას, თუმცა ცსკა შეეცდება, რომ რა თქმა უნდა რეგულარული სეზონი დაასრულოს პირველ ადგილზე და საკმაოდ ხელსაყრელი პოზიციით გავიდეს უკვე პლეიოფში. აღსანიშნავია, რომ ხვალ გამართება შეხვედრა საქართველოს რაგბის ნაკრები გამართავს დაპირისპირებას ფიჯის წინააღმდეგ და საქართველოს ნაკრების მთავარ მოწვრთნელმა ლევან მაისაშვილმა უკვე დაასახელა შემადგენლობა. რამდენიმე ცვლილება იქნება ამ შემადგენლობაში, რადგანაც ნაკრებს ტრავმის გამო ვერ დაეხმარებიან ქართველი მორაგბეები ლაშახმალაძე და ბექა გორგაძე. აღსანიშნავია, რომ ძირითად შემადგენლობაში იქნება გიორგი კვესელაძე, რომელიც გასულ ტურში დასახელდა ტურის საუკეთესო მორაგბედ, მაგრამ ბრწყინვალე თამაში ჩაატარა ირლანდიის წინააღმდეგ და შესანიშნავი ლელოც გაიტანა, რომელსაც ახლა ტელემაყურებელი ხედავს და რა თქმა უნდა იმედია, რომ ასეთ კარგ თამაშს ჩაატარებს ფიჯისთანაც. ფიჯის ნაკრებს შესანიშნავი გუნდი ყავს და რა თქმა უნდა ძალიან გაუჭირდა საქართველოს ნაკრებს ამ გუნდის წინააღმდეგ თამაში, თუმცა ირლანდიასთან გუნდმა ძალიან ღირსეულად ითამაშა და ველოდების რა თქმა უნდა ასევე ძალიან ღირსეულ და დაძაბულ ბრძოლას ფიჯის წინააღმდეგ, რომელიც არანაკლებ ძლიერი მეტოქე არის. 2023 წელს საქართველოში გაიმართება 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში. გუშინ ეს ნამდვილად ყველაზე დიდი სიახლე იყო ქართულ სპორტულ სამყაროში და ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით ყავს სტუმარი, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი დავით მუჯირი, რომელიც ჩვენთან ერთად ისაუბრებს ამ თემაზე. მოგესალმებით დავით, დიდი მადლობა ჩვენთან ერთად ყოფნისთვის და გილოცავთ პირველ რიგში ამ მართლაც ძალიან მაგარ ამბავს. როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს საქართველოსთვის და ზოგადად ქართული ფეხბურთისთვის? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა, მაგრამ რა თქმა უნდა გილოცავთ ქართულ გულშემატკივარს, ყველა საქართველოს მოქალაქეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ქართული ფეხბურთის განვითარებისათვის, გარდა იმისა, რომ ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიების მასპინძლები ვართ, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ის გარემოებაც, რომ სპორტული თვალსაზრისით პირველად მოგვიწევს ჩვენ ამ დონის შეჯიბრში თამაში და რა თქმა უნდა ჩვენი ახალგაზრდული ნაკრებისთვის გარკვეულწილად ძალიან დიდი გამოცდილებაა, რომელიც სამომავლოდ მათ საშუალებას მისცემს ეროვნულ ნაკრებებში თამაშებამდე რა თქმა უნდა მიიღონ საერთაშორისო გამოცდილება უმაღლეს დონეზე. მოგეხსენებათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, რანგით მეორე ღონისძიება UEFA-ს ეგიდი და ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი იმისათვის, რომ ამ ტურნირის მასპინძლები ყოფილიყავით. იცით თქვენ, რომ 16 გუნდიანი გახდა ეს ჩემპიონატი და უკვე 2021 წლიდან, სადაც სამწუხაროდ ჩვენ ჯგუფში მხოლოდ მესამე ადგილი საფრანგეთისა და შვეიცარიის შემდეგ საკვალიფიკაციო ეტაპზე მესამე ადგილი მოიპოვეთ, შვეიცარიამ და საფრანგეთმა მოიპოვეს ფინალური ეტაპის საგზური. მომდევნო ევროპის ჩემპიონატზე კი, რომელიც 2023 წელს გამართება, ჩვენ როგორც მასპინძელი პირდაპირ ფინალური ეტაპის მონაწილე ვიქნებით და 2000
წელს დაბადებული პირველი იანვარი და 2000 წლის პირველი იანვარი დაბადებული ახალგაზრდებს ეკნებათ საშუალება უკვე ამ ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ითამაშონ. დავით, შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული გამოცდილება საქართველოს აქვს. ამ მხრივ, რადგანაც საქართველოში ჩატარდა 19 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატი 2017 წელს, რამდენად გამოგადგებათ ეს როგორც ფედერაციას, ასევე ქვეყანას, რამდენად უფრო მზად ვიქნებით ასეთი მასშტაბური ღონისძიების ჩატარებისთვის? რა თქმა უნდა, 2017 წელს, როდესაც ჩვენ 19 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლეთ, ესეც გარკვეული სახით ხელშეწყობი გარემოება იყო, იმისათვის რომ უფეს აღმასრულებელმა კომიტეტმა ამ ტურნირის მასპინძლობის უფლება მოგვცა, თუმცა რადიკალურად განსხვავებულია მოთხოვნებით და შესაბამისად თქვენსაც უცნობიერებთ, რომ ნაკრებების დონე სულ სხვაა. შესაბამისად 8 გუნდი, მაშინ ევროპის ჩემპიონატი 2017 წელს 8 გუნდიანი იყო, თუმცა ისინი ბაზირებული იყვნენ ერთ სასტუმროში და ერთ ლოკაციაზე, მაგრამ სულ სხვადასხვა განსხვავებული მოთხოვნები ამ შემთხვევაში, როდესაც 8-ვე გუნდს სხვადასხვა საწნელი ბაზა ჭირდება და შესაბამისად 4 სტადიონზე ვიქნებით გადანაწილებული. ერთი ჯგუფი გამართება თბილისში, დინამო არენასა და მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე და მეორე ჯგუფი იქნება ბათუმში, ბათუმთან ერთად მეორე სტადიონი დღევანდელი მოცემულობით არის, რომ ფოთში მოგვიწევს თამაშების ჩატარება. ძალიან კარგია იმ რეგიონებისთვის, აგრეთვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რომ იმ რეგიონებს, რომელსაც სამწუხაროდ ჩართულები კი იყვნენ და დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ, იგივე გორის მუნიციპალიტეტს, ქუთაისის ზუგდიდის, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ პროცესში, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ესე ვთქვათ განაცხადი განახევდა და რუმინეთთან ერთად გვიწევს ამის ჩატარება, შესაბამისად განახევდა იმ სტადიონების რაოდენობა, რომლებიც ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებენ და ამ ოთხ სტადიონზე მოგვიწევს მასპინძლობა. ფინალი კი შეთანხმების საფუძველზე, იცით რომ გახსნითი შეხვედრა გამართება ბუქარესტში, ფინალის ჩატარების უფლება საქართველოს მოიპოვა და ჩვენ უკვე განაცხადი შევსებული გვაქვს ფინალურ მასთან დაკავშირებით, რომ სურვილი გვაქვს ბათუმში ჩატარდეს და ძალიან კარგია, რომ ახალ არენას უკვე ექნება გარანტირებულად ერთი ტოპ ლეველის თამაში, თუმცა მე კლუბის წარმომადგენლებსაც უთხარი ბათუმურ გუნდს, რომ იმ ფინალამდე, რომელიც 2023-ში უნდა გამართოს, რა თქმა უნდა სურვილი გვაქვს, რომ როგორც ჩვენი ეროვნული დასაკმაყოფილებელი ნაკრებების, აგრეთვე ბათუმური კლუბის მინიმუმ ჯგუფური ეტაპის თამაშები ვიხილოთ. შესაბამისად დამატებითი მოტივაცია, რა თქმა უნდა, ყველა ქართველი ახალგაზრდა ფეხბურთელისთვის. იცით და თქვი კიდევაც 2000 წლის პირველ იანვრის შემდეგ დაბადებულ ყმაწვილებს მოუწევთ ამ შეჯიბრში მონაწილეობა და რა თქმა უნდა, როგორც საკლუბო ფეხბურთისთვის, ასევე ყველა ფეხბურთელისთვის, ახალგაზრდასთვის დამატებითი მოტივაციაა ამ ღონისძიების მასპინძლობა და ფინალურ ეტაპზე მონაწილეობა. დიდი მადლობა, ბატონო დავით. დავით მუჯირი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი იყო. ჩვენი სტუმარი ამბობს, ეს იყო ბოლო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის. თქვენთვის ეროვნული ჯორჯიას გუნდი მუშაობს.